ახალგაზრდული ბანაკი კახეთში იმართება სოფლის განვითარების ახალი მიდგომის ხელშეწყობა ახალქალაქში პროექტის ფარგლებში. პროექტი დაფინანსებულია ემპარტ პროგრამის მიერ და ჩვენ 6 თვის განმავლობაში ახალქალაქელ ახალგაზრდებს თავაზობთ სხვადასხვა საგანმანათლებლო და კულტურულ აქტივობებს მთელს კახეთში. ძირითადი აქცენტები გაკეთდა საზოგადოებასთან ურთიერთობაზე, ერთმანეთთან გუნდურ დამოკიდებულებაზე, გაუმჯობესებულ კომუნიკაციაზე და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ემსახურება ახალქალაქელი მოსახლეობის ინტეგრაციას დანარჩენ საქართველოსთან. Каждый день у нас происходили тренинги. Сначала у нас были тренинги по коммуникации. Коммуникация с психологией небесмер ситуациеში ადამიანს ძალიან გამოადგება ურთიერთობების ჩამოყალიბებაში. შესაბამისად, სწორედ ეს თამაშები არის შერჩეული კომუნიკაციასთან, ფსიქოლოგიასთან ერთად, რომელთან ერთად ჯამში ყველაფერი ეს დაეხმარება ბავშვებს, რომ უკეთ ჩამოყალიბონ ურთიერთობას სხვებთან და ერთმანეთანაც რაც მთავარია. Ამ პროექტის შედეგად შევიძინე კომუნიკაციის უნარჩვევები, გამივითარდა ლიდერული თვისებები. მოსაწყენი ტრენინგები არ არის, ძალიან საინტერესო ტრენინგები, აქტიურობები ვითარდება, ასევე არის თამაშები, გუნდური თამაშები და ზოგადად საინტერესო გარემო აქვს. ტრენინგები ჩავიტარდა და მათთან დაკავშირებით სხვადასხვა თამაშები, რომლითაც უფრო საინტერესო იყო ჩვენთვის ეს ტრენინგები და დასამახსოვრებელი. კარგი ურთიერთობა ქონდა იმ ოჯახთან, სადაც ჩვენ რჩებოდით. Ამ ჯგუფიდან მე თვითონ ბავშვებთან ძალიან დიდი პრაქტიკა მივიღე. ძალიან ეს პირველი ჯგუფი იყო ჩემთვის ეს ბანაკი. ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ კიდევ და კიდევ განმეორდეს ეს ჯგუფები და უფრო მეტი წვრილი შევიტანო. Каждый день у нас организованы экскурсии по разным местам, по достопримечательностям Кахети. ძალიან დიდი ცოდნა შევიგროვე კახეთის შესახებ და კახეთის ღირსშესანიშნაობების შესახებ. ჯიპამ ბანაკის ფარგლებში მოახდინა ისეთი პროექტების სინერგია, რომელთანაც წარსულში უმუშავია და დღესაც მუშაობს კახეთში. ჩვენ ბავშვებთან ერთად ამ დღეების მანძილზე გმასპინძლობს როგორც კაჭრეთის საზოგადოებრივი კოლეჯი ალვანი, ასევე თელავის იაკობ გოგებაშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ასევე მიდივართ და ვხვდებით ემპარტ 1 და ემპარტ 2 პროექტების ფარგლებში ბენეფიციარებს. ჩემი თემა იყო დეკორატიული მოტივები ქსოვილში. განსაკუთრებით ხაზი გაეშვა ქართული ლურჯი სუფრის თემას, რომელიც უკვე მე-17 საუკუნიდან არსებობს საქართველოში. მათთვის ეს როგორც ხელსაქმე ძალიან საინტერესოა და ასევე როგორც უნარები, პრაქტიკული და თეორიულიც, რომელიც შეიძინეს ამ ტრენინგის შემდეგ. საბოლოო ჯამში შედეგი იყო ძალიან საინტერესო და თვითონ იყო ახალგაზრდები აღტოვანებული ზუსტად აი ამ შედეგით, რასაც მიაღწიეს და რა უნარები შეიძინეს აი ამ სწავლების შედეგად. ეს გამოცდილება დაეხმარება ახალქალაქის მომავალთაობას, ჩამოუყალიბებდეთ სწორი ხედვები, თავიანთი აუთენტური მუნიციპალიტეტისთვის დამახასიათებელი პროდუქტების და ადგილობრივი ღირსშესანიშნაობების კარგად წარმოჩინებისათვის. ეს პროექტი დამახსოვრდა იმით და გამორჩეული არის იმით, რომ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებთან უწევს ურთიერთობა, რაც ვისწავლე და რაც ავითვისე ამ დროის განმავლობაში, შემიძლია რომ გაუზიარო ჩემი ცოდნა მათ, თექის დამუშავება, შეღება და სხვადასხვა დეკორატიული ქსოვილების გაკეთება. მე მინდა გავუსვა ხაზი, რომ მსგავსი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანია და ხელოვნებასთან შეხება ნებისმიერი ახალგაზრდისთვის და მეტუმეტეს ესეთ რეგიონში, სადაც ნაკლებად არის ამის საშუალება, ამ ახალგაზრდებისთვის იქნება სულიერი საფაროს განდიდრება. და მე პირადად და ჩემი კოლეგები სამხატვრო აკადემიიდან ყოველთვის ვსათვოთ, რომ ჩავერთოთ ანალოგიურ პროექტებში. გავსი ახალგაზრდული აქტივობები გაგრძელდება მომავალშიც, იქნება როგორც ბანაკის საზაფხულო ბანაკის სახის, ასევე იქნება სპეციფიურ თემაზე მორგებული აქტივობები. მაგალითად ჩვენ მომავალში ვფიქრობთ, რომ ეკოლოგიის და გარემოს დაცვით მიმართულებაზე კვლავ შევიკრიბოთ, ვიმსჯელოთ, მოვინახულოთ ადგილები და შევხვდეთ ხალხს, ვინც უფრო მეტი გააკეთა ამ მიმართულებით და გვინდა მათი გამო ცდილება გაუზიაროთ ახალქალაქის ახალგაზრდებს.
ეს განსაკუთრებით მართლა დიდი ეროვნული საქმეა და მე იმედი მაქვს რომ გაგრძელდება ანალოგიური პროექტები და ინტეგრაცია საქართველოს რეგიონებში ახალგაზრდების და ზოგადად ესეთ მიმართულების სწავლებები კიდევ უფრო მეტ შედეგს გამოიღებს. ჩემი რჩევა მომავალი ახალგაზრდებისთვის არის ის, რომ იყვნენ მაქსიმალურად აქტიურები, მიიღონ მონაწილეობა ნებისმიერ ბანაკში, რაც ხელს შეუწყობს მათი ლიდერული თვისებების განვითარებას. ასევე ვურჩევდი, რომ არ შერწყვეთ სხვა ეთნიკურ ჯგუფებთან ურთიერთობის, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით და ჩვენ ახალგაზრდებმა ერთმანეთთან ასეთი კომუნიკაციით უნდა გავაძლიეროთ საქართველო.